საღამოში დობის ეთერში არ რეგიონი ნიუსი ახალამბებს რეგიონული ტელევიზიების ჟურნალისტებთან ერთად მე ანი ხავთარაძე გაგაცნობთ. Kutaisi ახალგაზრდა ქალი მოკლეს პოლიციამ გარდაცვლილი გამსახურდიაზე ნაქირავე ბინაში. ყალგამოჭრილი იპოვა დეტალებით ნახეთ მეგატივის სიუჟეტი. Kutaisi მკვლობის ფაქტზე 45 წლის ქალი დააკავეს. Გამოძიებით დადგინდა რომ ბრალდებულმა ქალმა მიმდინარე წლის 18 ივლისს ქუთაისში ზვიად გამსახურდიას გამძირზე მდებარე საცხოვრებელ ბინაში თავის მეგობართან 1999 წელს დაბადებულ ეჩუსთან სტუმრად ყოფნის დროს ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მასპინძელს ცივი იარაღით რამდენიმე ჭრილობა მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Მიყენებული დაზიანებების შედეგად ეჩუ ადგილზე გარდაიცვალა. Კითხულობს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. Გამოძიება განზრახ ხმკვლობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს. Დანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთი მტკიცება დამოიღო ბრალდებული დანაშაულს აღიარებს. Როგორც გავრცელებული ინფორმაციიდან ირკვევა, ბრალდებული ამავე ეზოში ცხოვრობდა. Თუ რამ გამოიწვია კონფლიქტი და რა გახდა მკვლობის მიზეზი უცნობია. Ამაზე ვერც მეზობლები საუბრობენ. Გარდაცვლილი ელისო ჩოგოვაძე 31 წლის ქალია, რომელსაც მცირეწლოვანი შვილი დარჩა. Გამსახურდიაზე ის ნაქირავე ბინაში ცხოვრობდა, იგი აქ ახალი გადასული იყო. Რომოვიდა პოლიცია და საპატრულო მანქანები და ისინი შემდეგ ჩამოვედი ეზოში ინტერესის გულისთვის და გავიგე ის რაც თქვენ იცით ახლა ამჟამად მეტი არაფერი არაფერი თქვენი ნამინა გევიგო რატომ მოკლა ქალწრო კაცი მეეკლა ეგ სხვა ამბავი იყო და ქალმა ქალი რატომ მოკლა იმას მეეკლა შეიძლება არ ცხოვრობ ვერ ცხოვრობ და იმასთან და მიდომ მოკლა და ამან საზოგადოების აღშფოთებას ისასტიკით ჩადენილ დანაშაულთან ერთად მეზობლების გულგრილობამ გამოიწვია. Როგორც ჩანს მიუხედავად ბინიდან გამოსული ხმაურისა და დახმარების თხოვნისა, საპატრულოში არავინ დარეკა. Წუხელჩემს სადარბაზოში მოხდა საზარელი ფაქტი. განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს ქალი. თითქოს რა უნდა თქვა ამაზე მეტი საშინელება, მაგრამ გეტყვით. ყვირილი გაიგონეს მესამე სართულიდან ღია ფანჯარაში. დაახლოებით წარმოგიდგენიათ ალბათ რა ხმა გამოდიოდა. რეაგირება არ იყო. Შემდეგ ერთ-ერთი ადამიანი მივიდა ეზოში შეკრებილებთან და სთხოვა სასწრაფო გამოეძახა. სხვის საქმეში ვერ ჩავერევით. Შერბილებული ვარიანტი იმ ფრაზების, რაც მუსირებდა. ხალხმა გააგრძელა ბუტბუტი და ბჯობა. Სწორედ ამ დროს დავბრუნდი სახლში. Იმას არ აქვს მნიშვნელობა მე რა გავაკეთე. Სამწუხაროდ ვერ ვუშველე და ეს ყველაზე მეტად მთრგუნავს. წერს გარდაცვლილის ერთ-ერთი მეზობელი Facebook გვერდზე. ის ვინც 112-ში დარეკა. ყველაზე მძიმედ კი საზოგადოების დამოკიდებულებას ეს ფრაზა გამოხატავს, რომლითაც მომხდარი ფაქტი ერთ-ერთმა მეზობელმა შეაფასა. Რა მოხდა მერე? Ერთით ნაკლები ბოზი იქნება. Მოგვიანებით გავრცელებული ინფორმაციით ქუთაისში 31 წლის ქალის მკვლელობის საქმეზე დამატებით ორი პირია დაკავებული. გამოძიება მათი ინფორმაციის შეუტყობინებლობას ედავება. დაუზუსტებელი ინფორმაციით დაკავებულები იმ ბინის მცხოვრებლები არიან, სადაც მკვლელობა მოხდა. Ქართული ოცნების მიერ დღეში და ქართლის სახელმწიფო რწმუნებულის გიორგი ხოჯევანიშვილის გორისა და კასპის გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატურაზე წარდგენას გორში რიგითი მოქალაქეები და პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ. Როგორია მათი შეფასება ქართული ოცნების მიერ წარდგენილი კანდიდატის მიმართ და როდის დაასახელებენ მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატებს ოპოზიციაში ვნახოთ სიუჟეტში. ქართული ოცნების მიერ დღეში და ქართლის სახელმწიფო რწმუნებულის გიორგი ხოჯევანიშვილის გორისა და კასპის გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატურაზე წარდგენას გორში რიგითი მოქალაქეები ეხმაურებიან. მათი შეფასებით ხოჯევანიშვილმა ბოლო პერიოდში სხვადასხვა მიმართულებით რეგიონში განხორციელებული აქტივობებით სახელი მოიხვეჭა და შესაბამისად მაჟორიტარ დეპუტატად მისი კანდიდატურა მოქალაქეებისათვის მისაღებია. Მე ახლო არ ავწნო, მაგრამ ცუდი არ გამიგია არაფერი და მოსაწონია. სხვა რა ვთქვათ. რასაც აკეთებ მე, რაც შეუძლია, აკეთებ მე. Ну, цара ცუდი კანდიდატურა, მე პიროვნება არ აწავწნო. Горисვის ნამდვილად კარგი მაჟორიტარი იქნება.
ეს არის შესანიშნავი ახალგაზრდა. კარგი ოჯახიშვილი ტრადიციულად. შეყვარებული ქალაქზე უნივერსიტეტზე ძალიან პროგრესული პიროვნება. შემიძლია გითხრათ გადაუჯეროთ. ეს არის შესანიშნავი გადაწყვეტილება. რომ ეს იყოს ჩვენ დეპუტატი და მართლა ექნება ხალხის ღირსეული მსახური. მოსვლისთანავე დაიწყო დანგრეული ძეგლების რესტავრაცია, ეკლესიების აშენება, აუცილებელია ის რას კეთება. შემდეგ რაც რამე კეთება რეგიონში, ყველაფერი თავის კონტროლზე აქვს, ნუ თვითონ ესწრება. შემდეგ დამახსოვროთ თავისთავად ყურადღებით ამ დავაზნოთ დაკავშირებით. დღეთაღამ, როცა გინდა დაგერეკა, ვიცი რომ შტაბში იყო და კაცრულად ხელმძღვანელობდა. მე მგონი მაგის ღვაწლიც არის, რომ არაფერი არ მოხდა კიდე ხალხში. მე პირადად ორივე ხელი მზადვარ მისცე ხმა და ნეტა ჩემო საზმო და სამეგობრო და ოჯახმა და ყველამ. გიორგი ხოჯავანიშვილის კანდიდატურას გორელი პოლიტიკოსების მხრიდანაც მოხვა გამოხმაურება ოპოზიციაში მას ძლიერ კონკურენტად არ აღიქვამენ. მართალ გუნჩი კი ფიქრობენ, რომ მისი კანდიდატურა წარმატებული იქნება და უმრავლესობის მხარდაჭერასაც მოიპოვებს. ივანიშვილის ჯგუფი უკვე დატოვა პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებმა. რაც ნიშნავს იმას, რომ ქართულ ოცნებას კადრების დიდი პრობლემა გააჩნია და ამიტომაც დღეს ჩვენ ყველა იმ მაჟორიტარის სახედა ცნობი გვაქვს, რომლებიც წარგვიდგინა მათ, ესენი არიან მოქმედი გუბერნატორები, მოქმედი სხვადასხვა სტრუქტურის თანამშრომლები. თვითონ ხორჯავანიშვილის კანდიდატურა ფაქტიურად თვითონ პიროვნება ძალიან კარგი ადამიანი შეიძლება იყოს, მაგრამ მას ამ წუთში მოუწია ისეთ გუნდთან ერთად ბრძოლა, რომლის გუნდსაც აქვს რეიტინგი ძალიან დაბალი და ამიტომ სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ ხორჯავანიშვილის პირობებში ბევრი მუშაობა მოუწევს იმისთვის, რომ იგი მოხდეს პარლამენტში. ჩვენ ვებრძვით უმუშევრობას, კორუფციას, ნეპოტიზმს. აქედან გამომდინარე ნებისმიერი კანდიდატი ქართული ოცნებისა განწირულია დამარცხებისთვის და ჩვენ პირველივე ტურში დავასრულებთ უსამართლობას, უმუშევრობას და სიღარიბეს. ჩვენ გვინდა ქვეყანა განვითარების გზას დაუბრუნდეს და აქედან გამომდინარე გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი ნებისმიერ კანდიდატს პირველივე ტურში მოუგებს. მით უმეტეს ქართული ოცნებიდან დასახელებულ ნებისმიერ სახელს და გვარს. მთლიანობაში ვაფასებთ ჩანს, რომ ქართული ოცნება ძალიან უჭირს, იმიტომ რომ იმდენი ძველი სახეა, მე მგონი მესამე იღებენ ზოგიერთ იქიდან და ორჯერ და მესამე იღებენ უკვე საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას, როგორც მაჟორიტარი კანდიდატი. ბილათო თქვა, ეთქობა ძალიან უჭირს უკვე ქართული ოცნებას. ეხლა რაც შეეხება გორში, იცით რომ დასახელდა მოქმედი გუბერნატორი. თუმცა მინდა განაცხადო, რომ ჩვენ ნამდვილად არ ვიზიარგუშინია, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი წარმატების შანსი. ლელო იზრდება, ლელო ძლიერდება და სხვათაშორის როგორც ჩანს ძალიან აშენებს ჩვენი პარტიის წარმატება. ნუ თუ იქნება თანაბარი გარემო, მე ნამდვილად ჯერა რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. ახალი ძალა არის საჭირო და ესეთი ძალა არის პოლიტიკური გარეთება ლელო. ტენდენცია არის განამარტო ავტორიტეტი მოსახლეობაში, არამედ პროფესიონალიზმი. და ის თუ როგორ გამოადგებიან ის ადამიანები პარლამენტს და რამდენად კანონშემოქმედებით საქმიანობას გასცემენ. ასე რომ ნელ-ნელა მივდივართ ერთგულების მომენტიდან, რა თქმა უნდა აუცილებელია პარტიული ერთგულებას გულისხმობთ. ნელ-ნელა მივდივართ ქვეყნისადმი ერთგულების, ანუ რაც თავისთავად პროფესიონალიზმს გულისხმობს და ამ ხრივ გორში წარდგენილი კანდიდატი ბატონი გიორგი ხოჯავანიშვილი მოქმედი გუბერნატორი ნამდვილად ეს გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა რომ ნამდვილად ღირსეული კანდიდატია რომელსაც აქვს დიდი პრაქტიკული გამოცდილება და მან ეს გორში მუშაობისას დაადასტურა და დაამტკიცა უამრავი პროექტის და მართვის კუთხით პრაქტიკული მართვის კუთხით როგორც გაერთიანებულ ოპოზიციაში, ისე ცალკეულ ოპოზიციურ პარტიებში აანონსებენ, რომ ისინი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატურებს უახლოეს დღეებში წარადგენენ. ჩვენი პარტია და ზოგადად გაერთიანებული ოპოზიციის მხრივ მიმდინარეობს მოლაპარაკებები
მოლა პარაკებები საფუძველზე გვეცოდინება უკვე მოკლე ხანში, რომელი პარტიიდან იყრის კენჩ. ვიცით, რომ ერთადერთი ბასიშვილი არის და თუ მეორე მხარესაც გვეყოლება გაერთიანებული ოპოზიციის კადრი, ჩვენ და მთლიანად ოპოზიცია ვარდებულია, რომ მივეხმაროთ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელს. ჯერზუსტად ვერ გეტყვით, სავარაუდოდ ალბათ აგვისტოს დასაწყისში. Უახლოეს დღეებში შიდა ქართლის რეგიონის ორივე ოლქში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად დაასახელებს კანდიდატებს. შეგახსენებთ, რომ დღეს ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. შიდა ქართლის რეგიონში ქართული ოცნებიდან მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატურაზე გორისა და კასპის გაერთიანებულ ოლქში გიორგი ხოჯევანიშვილი, ქარელსა და ხაშურში კი კენჩ ზაზა დუგლაძე იყრის. Გორში ველომოყვარულთა კლუბმა გიორგი შაქარაშვილის ხსოვნას პატივი, ქუჩაში მსვლელობით მიაგო აქციის მონაწილეების მოთხოვნას შაქარაშვილის საქმის, სამართლიანი გამოძიება და ყველა იმპირის გამოკვეთა და დასჯა წარმოადგენს ვისი ბრალდაულობაც ახალგაზრდა ფეხბურთელის გარდაცვალების საქმეში იკვეთება. გორის ველომოყვარულთა კლუბის ხელმძღვანელის განცხადებით ქვეყანაში უნდა დასრულდეს დამნაშავეებისათვის ხელის დაფარების პოლიტიკა და სამართალდამცავმა ორგანოებმა სწრაფ და ეფექტურ გამოძიებასთან ერთად ახალგაზრდებს შორის გახშირებულ ძალადობის შემთხვევების პრევენციას უნდა მოახდინონ. ეს ცდილობა მიეძღვნა გიორგი შაქარაშვილის ხსოვნას, რადგან რომ ჩვენ გვმოვთ ყველანაირი ძალადობას. პატივს მივაგეთ გიორგი შაქარაშვილის ხსოვნას და ვითხოთ, რომ დაისაჯოს ყველა დამნაშავე. გვინდა, რომ ყველა დამნაშავე დაისაჯოს სრული სიმკაცრით და ყველანაირი ძალადობას გმოვთ. გინდა ეს ერთ-ერთი იქნება თუ გინდა ეს ჯგუფურად იქნება. ყველანაირი ძალადობა არის ჩვენთვის მიუღებელი და ეს საქართველოს შეთხელა და სამუდამოდ დასრულდეს, რომ ახალგაზრდები აღარ უნდა იხოცებოდნენ არაფრის გულისთვის და მით უმეტეს ამას აღარავინ აღარ უნდა აფარებდეს ხელს. ახალციხის სატრენაჟორო დარბაზმა მუშაობა დაიწყო. მანამდე ობიექტმა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი კრიტერიუმები დააკმაყოფილა. შემოწმება გაიარა და მუშაობის ნებართვა მიიღო. იმის გამო, რომ ერთ სივრცეში 10 მეტმა პირმა თავი არ მოიყაროს, მოქალაქეები ვარჯიშს წინასწარ განსაზღვრულ და ადმინისტრაციასთან შეთანხმებულ დროს შეძლებენ. ტრენერის თქმით, დარბაზში სიარულის სურვილი 35-მა პირმა უკვე გამოთქვა. გამონაკლისის სახით, სპარტაკ თათქარიძემ პირველ დღეს ვარჯიშები მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან განახლა. სპორტსმენები და მოყვარულები ჩოულ რეჟიმს მეორე დღიდან დაუბრუნდნენ. თითოეული საათის ინტერვალით 10 კაციანი ჯგუფები შეიქმნება. ახალციხეში ერთადერთი სპორტდარბაზი 5 თვის წინ დაიხურა. სავარჯიშო სივრცეების მუშაობის განახლების უფლება კი ყველაზე ბოლოს მიეცათ. ჩაწერილ საათზე, მისთვის განკუთვნილ საათზე, როცა შევთანხმდებით და იწყებს ვარჯის, შემოდის თერმოსკრინინგის გავლის შემდგომ ხელების დეზინფექციას დაიმუშავებს ხელებს და შეუდგება ვარჯის. 2.40, 2.50 გოს დაცვა ინვენტარებს შორის, ანუ სავარჯიშო მოწყობილებებს შორის დაცვა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ მაინც მოგვიწია რომელი ტრენაჟორების ბლოკირება, რომელზეც არ იყო, ანუ ახლოს იყო ინვენტარი. ხელებს ვიბან, რო შემოდივარ
Premenele musikosebit dakhura. Rekomendatsiebis gatvalisinebit spektakli teatris kibebze gaimerta. Premenele musikosebma anshlagit chagera spektakls sazogadobis tsarmomadgelebtan ertad imeretshi sakhamtsipo rtsumnebulis Zviad Shalamberdze Kutaisis meris movaleobis shemsrulebeli da Kutaisis sakrebulos tamchdomaris movaleobis shemsrulebeli estrebodnen. Premenele musikosebi gasul tsals rezhisorma Kakhaber Gogolashvilma dadga. Theatris samkhatro khamtsqonelis ganxadebit 27 septembers theatri 163 sezons premierit gaxsnis aseve gaixsneba mesame teatraluri sivrtse mtsvani theatri romelits Mesxishvilis theatris ezoshi ikneba gantavsebuli. Ულოცა მესხიშვილის სახელობის თეატრს 159 სეზონის დახურვას მიუხედავად ქვეყანაში არსებული მდგომარეობისა სპექტაკლი მაინც შედგა ჩაატარეს რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რეჟისორს და ყველა იმ მონაწილეს ვინც ღებულობდა მონაწილეობას პირდება თეატრის ხელმძღვანელობა რომ 160-163 სეზონი უფრო მასშტაბური იქნება და უფრო მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქალაქისათვის და ქვეყნისათვის. ხა ვინ სპექტაკლი იცის, ძალიან კარგად მიხვდება რომ მარტო მუსიკალური ვერსია გამოვიტანეთ, წინ და არა მთელი სპექტაკლი, თავისთავად ხედავთ მთელ სპექტაკლს ვერ ვითამაშებით, იმიტომ რომ და კონკრეტულად გადავწყვიტეთ ეს გასართობი, ესე ვთქვათ, მუსიკალური სპექტაკლი გამოგვეტანა და არა რაიმე ესეთი დრამატული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მგონი სივრცეც მოუხდა 40 წუთი 45 წუთი შევამცირეთ, ანუ გავანახევრეთ სპექტაკლი ფაქტიურად მარტო მუსიკალურ ხარაზე გადავეგეთ. რა ვიცი, ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან ყველაფერი ძალიან კარგად წავიდა, მაყურებელმა მიიღო, როგორც თქვენ უყურებდით და ედავდით და რა ვიცი, მსახიობებით მონატრებული, მაყურებელს მონატრებული მსახიობით ყაყოფილი დარჩა, იმით რომ ეს დღე შედგა და ეს სპექტაკლი ვითამაშეთ. ახალციხის ციხის ციტადელზე ახალციხელი მწერლის გოჩენ ნათენაძის წიგნის უნაპირო ჰორიზონტების პრეზენტაცია გაიმართა. მასში თავმოყრილია მწერლის მიერ ბოლო ერთ წელში დაწერილი ლექსები. ღონისძიებას მისი შემოქმედებით დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ, მათ შორის გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ტირძნისის საჯარო სკოლის მოსწავლეები და დირექცია. კრებული დღეს პირველად ნახეს ოჯახის წევრებმა წიგნი გოჩენ ნათენაძის გულშემატკივრებმა გამოსეს. დღესვე მწერალის 60 წლის გახდა, იგი შეხვედრას ონლაინ დაესწრო. Მწერალი ფსევდონიმით მიღმული პროვინციელი მოღვაწეობს. უნაპირო ჰორიზონტები გოჩენ ნათენაძის მეორე წიგნია. ლექსების კრებული ავტორის მიერ შექმნილი ილუსტრაციებით არის გაფორმებული. განსხვავებული ჟანრის პოეტის გოჩა პროვინციელის დაბადების დღეა და მისი მეორე წიგნის პრეზენტაცია, უნაპირო ჰორიზონტები. მე მისი მკითხველი ვარ, გორის რაიონის სოფელ ტირნისის საჯარო სკოლიდან. ჩამოვიყვანე რამდენიმე ბავშვი ამ პანდემიის პირობებში, რაც მოახერხეთ და იმგვარი პატივი მივაგეთ, როგორც ეკადრება. ბავშვებს ვაცნობთ ხოლმე თანამედროვე პოეტების პოეზიას, დაინტერესდნენ, მოეწონათ. დღეს ჩვენი ოჯახისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რადგან თუ იყო მამაჩემის, გოჩენ ნათენაძის, ფსევდონიმით მდგმური პროვინციელი, უკვე მეორე წიგნის პრეზენტაცია, აქ იყვნენ ჩამოსული საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მისი მკითხველები, ასევე სოციალური მკითხველები, სოციალურ ქსელებში მიცადენებს თვალს და აინტერესებს მისი პოეზია, აქ იყო ჩამოსული ქართლის ერთ-ერთი სკოლა, მისი ახალგაზრდები, რომელმაც წაიკითხეს ლექსები. მოპატიჟებული ვიყავი მესხეთში გოჩენ ნათენაძის დგმური პროვინციელის საღამოზე. დღეს აქვს მაგას წიგნის პრეზენტაცია და დაბადების დღე, რასაც ჩემთვის დიდი სიამოვნება, რამაც მე დიდი სიამოვნება მომაყენა. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხალხთან არსებული ბოლო ინფორმაცია რეგიონე ნიუსზე. რეგიონულმა ტელევიზიებმა მეცხრე არხმა მეგატივიმ და თრიალეთმა იმუშავეს. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.